მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. 78 კარის ტარო, 78 გამოსავალი და ვნახოთება. რა გამოსავალს და რა კარებზე მიათითებს, აბა ვნახოთ. რა გამოსავალია? სამყარო ყველა კარს ერთდროულად არ გვიყურავს, ხო ესეა? რაღაცა კარს გვიტოვებს ხოლმე გამოსავალს, ესეთი თავის გადარჩენის მიზნით. აბა ვნახოთ, დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, ვისაც აინტერესებს ეს ინფორმაცია. მომავლის პროგნოზი. რა გზები იხსნება თქვენს მომავალში? აბა ვნახოთ. რა გზები გაიხსნება, როგორც აი თავის გადარჩენის, გამოსავალი, სასიხარულო, ბედნიერება და ასე შემდეგ. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. თქვენთვის გაიშლება ეს მშვენიერი დასტა, 78 კარის ტარო. და ვნახოთ, პირველ რიგში შევეკითხოთება, როგორ ხედავთ თქვენ აუდიტორიას? ჩემი აუდიტორია რა განწყობით არის? როგორი განწყობით მიყურებს? ამისათვის მე დამჭირდება სხვა დასტა. სხვა დასტა. აი თუნდაც აი ეს. თუნდაც ეს. ნათელი ენერგიების ხედვის ტარო. როგორი ენერგიებით ხართ თქვენ ეხლა, ვინც მიყურებთ? როგორი განწყობით? ჩვენს განწყობაზეა დამოკიდებული ჩვენი ბიოველის ფერებიც. ასე რომ ეს ძალიან კარგი დეტექტორია ბიოველი ადამიანის ხასიათის ამოსაცნობად. ჩვენ რომ ვხედავდეთ ბიოველს, ხო? ჩვენ ადვილად გავიგებდით, ესა თუ ის ადამიანი რა პიროვნებაა, რა სურს თქვენ ჩვენთან მიმართებაში. ეს ძალიან კარგი იქნებოდა. თუმცა არიან ნათელმხილველები, რომლებიც ხედავენ ბიოველს, აურას. ნახოთ აბა, თქვენი ბიოველი, თქვენი ენერგეტიკა. თქვენ ხართ ძალიან ბევრი ახლა, ხო? თქვენი ძირითადად, აი ძირითადად თქვენი ენერგეტიკა, თქვენი განწყობა. რა განწყობითაც მიყურებთ, აი ეხლა მე. რა განწყობითაც ხართ შემოსული. ნახოთ აბა. ნახოთ. თქვენ ძალიან ბევრი ხართ, რა თქმა უნდა, ეხლა ყველას განწყობას აქ ვერ გავიგებ მე, მაგრამ ზოგადად, აი ერთ მთლიანობაში თქვენი განწყობა. რა გჭირთ ხალხო? უმრავლესობა აქ ძალიან ისეთი დათრგუნული და დეპრესიული ჩანს, თითქოს რაღაცა დასრულდაო. რაღაც აი ისეთ ფიქრებში ხართ. რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალიც. მოდით რა, აი ესე უნდა შეიგნოთ. ეს არის ძალიან კარგი გამოსავალი. რა თქმა უნდა. ერთი მთავრდება და რაღაცა იწყება იქვე. აი ნახეთ. დამთავრდა. გაუშვით წარსულში. ეს თქვენ ხართ. მომავალი. ოთხიანის კვერცხებთან ამოხვედით. მომავალი თქვენს ხელთაა. ვნახოთ აბა, ამ მომავალს როგორ ხედავს. ოთხიანის კვერცხები კი ხატია აქ, მაგრამ ეს არის კვერცხების რაინდი. კვერცხების რაინდი ნიშნავს, რომ აი ბედნიერება, რაღაცა კარგი მოდის თქვენკენ. ისე საერთოდ საოცარია ეს დასტა, აი ოთხიანის კვერცხი. ოთხი კვერცხი აქვს, ხო? და წესით ეს უნდა იყოს ოთხიანი კვერცხის არკანი, მაგრამ არის რაინდების, კვერცხების რაინდი. არა უშავს. ორივე შემთხვევაში ცეცხლის ენერგიაზე ვსაუბრობთ. ცეცხლის ენერგია, ეს არის გამარჯვება, ეს არის მიზანდასახულობა, ეს არის მიზანმიმართულობა, ეს არის რწმენა კარგი ახალი მომავლის მიმართ. თქვენ ხართ აი ასეთნაირად განწყობილი, რომ რაღაცა გინდათ, დაიჭიროთ ინფორმაცია, საიმედო ინფორმაცია და ეს საიმედო ინფორმაცია უკვე პირველი ორ არკანში ჩანს. წავიდა წარსულში რაღაც, რაღაცა მოვლენა, რაღაცა სიტუაცია და მოდის თქვენკენ რაღაცა იმედი გაქვთ. იმედი გაქვთ, ღმერთთან მოგიჯალოთ იმედი. რა თქმა უნდა, ყველაფერი კარგად იქნება. რა თქმა უნდა. ორი აზრი არ არსებობს. ეს დღეებიც გაივლის. აი ეს სიტყვები თქვით ხოლმე. თქვით ხოლმე. ეს დღეებიც გაივლის და მართლაც მიენდეთ სამყაროს, ღმერთმა ინებოს. აი ეს სიტყვებიც მაგიური სიტყვებია. ღმერთმა ინებოს. ღმერთს როგორც სურს, და აი ესე იყოს. აი ესე.
ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ? ანუ რაზე ვსაუბრობთ? იშლება 78 კარის ტარო და ვნახოთ მომავლიდან რა გზები იხსნება თქვენთვის. რა კარს შეაღებთ და რა იქნება ეს კარი თქვენ ცხოვრებაში? ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ იყოთ აი ასე სტუმრის სტატუსით შემოსული და რომ არ გამოგჩეთ ეს ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები. ნახოთ აბა, შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო. თქვენ აი ეხლა მე მინც მიყურებთ. აქ ჩანს შეყვარებულების არგანი ამოვიდა, მე-6 არგანი. ნახეთ, შეყვარებული ხართ? აი ესეთი სიტუაცია. აბა ვნახოთ ეხლა, განვავრცოთ ეხლა ეს ინფორმაცია. შეყვარებულების არგანი ამოვიდა. თქვენ ჩანხართ აი ამ გრძნობაში. ჩანხართ ამ გრძნობაში და თქვენს გვერდით ამოდის თასების მეფე. თასების მეფე, ეს არის პიროვნება, რომელიც არის ემოციური, მგრძნობიარე, რომანტიული, მაგრამ თავიდან არის რომანტიული, მაგრამ მერე თანდათანობით რაღაცნაირად უნელდება. უნელდება ეს გრძნობა. ეს არის უფრო ალკოჰოლი, ალკოჰოლი მართავს ამ ადამიანს, გრძნობიარე პიროვნება, შეიძლება მოსაწევზედაც იყოს, შეიძლება ნარკოტიკებზე. მოკლედ, აი უფრო რაღაცა ნივთიერება მართავს ამ პიროვნების გონებას. ნახოთ, კარგი მეგობარია. კარგი მეგობარი. აქ გამოჩნდა კარგი მეგობარი და როგორი ადამიანი იცით, ძალიან გულუბრყვილო. ძალიან აი ესეთი რომ ნაბიჯს გადადგამს, მაგრამ წინ არ იყურება. ამიტომ სამყაროს უყვარს ეს ადამიანი ძალიან. თქვენს გიყვართ და სამყაროსაც უყვარს. არის მიამიტის, სუფთა სულის ადამიანი და მინდა გითხრათ, რომ აი კარგი მეგობარია ეს თქვენთვის, არ ვიცი თუ თქვი და ვიმეორებ ისევ. და ნახეთ რა ხდება ახლა. ხუთიანის მონეტები. ამ ადამიანს ჯანმრთელობის პრობლემა არ ქონდეს. მიაქციეთ ყურადღება. ჯანმრთელობის პრობლემა, რომელსაც არ აქცევს ყურადღებას, იცით? რაღაცა ყურადღების მიღმა ტოვებს აი ამ თავის ჯანმრთელობას. საერთოდ ზოგადად როგორც ახასიათებთ ხოლმე კაცებს, რომ არიან ცუდად, რაღაცა აწუხებ და არაუშავს, მერე მივხედავ. არაუშავს, ეხლა ამცალია. და აი ამ სამსახურზე გადაგებულები რომ არიან და ამ ფულის გამომუშავებაზე უკვე ყურადღების მიღმა რჩებათ თავიანთი ჯანმრთელობა, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. აქ ჩანს ამ ადამიანის ჯანმრთელობის პრობლემა, ანუ თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, ვინც არის თქვენს გულში, მიაქციეთ ყურადღება ამ პიროვნების ჯანმრთელობას. აი ნახეთ, ამოვიდა მე-18 არგანი, მთვარე. მთვარე, ეს არის იცით, სავარაუდოდ უფრო ფსიქოლოგიური პრობლემები, ნერვული, ემოციურ ნერვული პრობლემები. ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. კი ბატონო, ამ მამაკაცთან დაკავშირებით ამოდის ესეთი სიტუაცია. აუცილებლად უნდა მიხედოს თავის ჯანმრთელობას. იმიტომ რომ ამოვიდა ზედიზედ 3 არგანი ავადმყოფობის, გაჩვენოთ? 3 არგანი ავადმყოფობას, რაც მიანიშნებს თქვენს პარტნიორს მიაქციეთ ყურადღება. თუ ის კარგად ვერ იქნება, რა თქმა უნდა, თქვენ შეგეხებათ ეს პრობლემა. ეს ზედმეტი კარტი შემოყოლია. ხო, ნახოთ აბა, როგორ დგას ეს პიროვნება თქვენს მიმართ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მის მიმართ. აბა ნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ ამ პიროვნების ცხოვრებაში. ძალიან კეთილი ეს ადამიანი. აი ცხოველების მიმართ უყვარს ცხოველები, ზრუნველობს მათზე, უყვარს ყოველ შემთხვევაში ზრუნვა, შეიძლება ყავდეს ზუგაც. ნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ. მზესავით მნიშვნელოვანი. მზესავით. მზესავით მნიშვნელოვანი ხართ ეხლა ამ ეტაპზე. სწორია. თქვენნაირი ადამიანი, თქვენნაირი აი გაჩვენოთ ხო ჯობია რა. ჩანს შეყვარებულები, ამ პიროვნების ცოტა ჯანმრთელობის პრობლემა მოვიდა და თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი ეხლა ამ ეტაპზე და საერთოდ ალბათ მერეც.
და ვნახოთ აბა მისი სურვილი რომ იყოთ სულ ერთად. ნახოთ აბა შევეკითხოთ მისი სურვილი რომ იყოთ სულ ერთად. სანამ სიკვდილი არ დაგაშორებთ. ნახოთ აბა იყოთ სულ ერთად. არა საინტერესოა. ამოვიდა საკურთხეველი ჩემო კარგო. ნახეთ, ამოვიდა საკურთხეველი და ეს არის იეროფანტი, ეს არის ზეციური, აი როგორც ქალებში არის ქურუმი ქალი, ხო? ისე არის რაღაცა ზეციური ფარველი, ძალა, ზეციური მასწავლებელი, ზეციური მლოცველი. Ну, ქურუმი ქალია და ეს ქურუმი კაცი. აი, ну, რაღაცა ესე. პიროვნება, რომელიც ჩანს თქვენ ცხოვრებაში, როგორც აი გზის გამნათებელი ამ ურთიერთობაში, ურთიერთობის ხელშემწყობი. აი ეს ძალიან გასათვალისწინებელია და კიდევ მეორე რამეც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ამ პიროვნებას თქვენ სჭირდებით ძალიან ზესავით, ზის ენერგიასავით სჭირდებით. მიაქციეთ ყურადღება. მიაქციეთ ყურადღება, იმიტომ რომ ჩანს მისი მდგომარეობა ასეთ ნაირად. და ესეც კიდევ ფსიქოლოგიური ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს და ფსიქოლოგიური პრობლემებიდან წარმოიშვა მისი ეს დანარჩენი მდგომარეობა. რამდენადაც ჩვენი დაავადებების 90% სათავეს იღებს ჩვენს აზროვნებაში, ჩვენი ემოციებიდან. და რაღა გასაკვირია, როცა ადამიანი ვერ აკონტროლებს თავის ემოციებს, ის უკვე ავადდება ფიზიკურად. დაავადება შემოდის მენტალური სხეულიდან, ეთერული სხეულიდან, ბიოველიდან. ჯერ ავადდება აურა და შემდეგ ზიანდება ფიზიკური სხეული. ანუ აურა ვეღარ იცავს ფიზიკურ სხეულს, ხო გესმით? აი რაღაც აი ესეთი თემა აქვს. ნახოთ ახლა შევეკითხოთ რამდენად ხედავს. რამდენად ხედავთ თქვენ? მოდით ესენი ავიღოთ ეს ყველა და ახლიდან შევეკითხოთ სულ თავიდან რამდენადაც ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვები უნდა დავსვა. სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა? რამდენად თქვენია ეს პიროვნება? რამდენად თქვენია ეს პიროვნება? აბა შევეკითხოთ. რამდენად თქვენია ეს პიროვნება? სხვათაშორის თქვენ თავს ეკითხებით, იცით ამათ, ამ აი ამ შეკითხვას. როგორ მოიქცეთ? როგორ მოიქცეთ? დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან? გთავაზობთ ბედი ამას, ამ სიტუაციას. ორი ვარიანტი გაქვთ. ერთ ვარიანტსაც განიხილავთ და საკუთარ თავს ეუბნებით, რომ აი ეს რო ავირჩიო, აი ასე ვიქნები, ასე ვიქნები, ასე ვიქნები. მეორე ვარიანტსაც განიხილავთ. აი ეს რომ ავირჩიო ეს ვარიანტი, ასე ვიქნები, ასე ვიქნები და საქმე იმაშია, რომ არც ერთი ვარიანტი, ორივე ვარიანტში ხედავთ ნეგატივს. რაღაცომღაც ორივე ვარიანტში არ არის საიმედო. რაღაცა ვარიანტები თქვენთვის არ არის, ეს ორი ვარიანტი თითქოს არ ყოფნით. ჩაამატეთ მესამე ვარიანტი, პოზიტიური. პოზიტიურად განეწყვეთ, ხო შეიძლება? ნეგატიურად ნუ ხართ განწყობილი. ნეგატიურად ფიქრობთ, ნეგატივი წამოვა. პოზიტიურად იფიქრებთ, პოზიტივს მოიზიდავთ. ასე რომ განეწყვეთ პოზიტიურად. ვნახოთ პიროვნება, რომელზედაც არის საუბარი თქვენ ცხოვრებაში, რამდენად შეგიძლიათ თქვენ გააპოზიტიუროთ აი ეს ურთიერთობა. ნახოთ. აქ ამოვიდა მაგი. უბრალოდ ქურუმი. მაგი არის პირველი არკანი და ეს არის მეორე არკანი, ანუ ქალი ქურუმი, ქალი მაგი გესმით, ქალი ჯადოქარი ქალი, აი ესე. ჯადოქარი ქალი. ქურუმი არის იგივე, როგორი იცით, აი მაგიებს რომ მიმართავს რა, თეთრ მაგიას, შავ მაგიას, მაგრამ საერთო ჯამში კეთილია. საერთო ჯამში მშვიდობას ემსახურება, მშვიდობიან ენერგიებს ემსახურება. ამ ადამიანს შეუძლია თქვენ ქალბატონო, თქვენ შეგიძლიათ რომ კონკრეტული პიროვნება თქვენ შკუაზე წამოიყვანოთ. თქვენ შეგიძლიათ მისი გადარჩენაც აი ფიზიკური რაღაცა სნეულებისაგან. და შეგიძლიათ თქვენ გასაღების მორგებაც მის ხასიათზე, თუმცა ეს ადამიანი ისედაც ძალიან კარგია, მინდა გითხრათ, თუ თქვენ გასაღებს ძალიან ისე გონივრულად, დიპლომატიურად მოარგებთ, დამიჯერეთ მე თქვენ რომ ეს ადამიანი აი წამოყვებათ როგორც მორჩილი, აი ისე. მორჩილი ცხვარი. სად არის?
ეს ადამიანი ძალიან ადვილად დასამორჩილებელია. ძალიან ადვილად დასამორჩილებელია. ეს პიროვნება. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. გარდა ამისა, თქვენ მასთან ერთად გელოდებათ მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა. ფინანსური კეთილდღეობის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. ესეც გაითვალისწინეთ. სისავსე ჩანს, მატერიალური სისავსე. ნახოთ, შევეკითხოთ ახლა. ერთი წამით მოვიფიქრებ შეკითხვას. კიდევ ერთი ორი შეკითხვა და დავასრულოთ. სხვა პრობლემა, რაც ჩანს, აი ამ ფონზე. თქვენ ჩანხართ, ის ჩანს და სხვა პრობლემა რაც ჩანს, ნახოთ. სხვა პრობლემა. ისევ და ისევ ავადმყოფობა ამოდის. ავანყოფობა ამ ვნახოთ აბა რამდენად რა პიროვნება შექრჩებათ თქვენ ხელში. აი შევეკითხოთ ახლა ესეც ასე დავასრულოთ. ძალიან გავიწრილდა. რა პიროვნება შექრჩებათ ხელში? აი დაუშვათ, მიხედეთ, მიაქციეთ ყურადღება, იზრუნეთ მასზე, გამოაჯამრთელეთ და ასე შემდეგ. რა პიროვნება შექრჩებათ ხელში? რა კაცი შექრჩებათ ხელში? ნახოთ. რა კაცი შექრჩებათ ხელში? აბა ნახოთ. ეს არის თქვენ ჩახართ აქ როგორც თასების დედოფალი და ეს ადამიანი არის მორჩილი, მორჩილებაში მყოფი ადამიანი და როგორ ნახეთ, აი შეხედეთ. თქვენ ჩახართ აქ როგორც თასების დედოფალი, თქვენ კი ხართ მაყოფილი, მაგრამ აი ეს პიროვნება ჩანს როგორც აი რაღაცნაირად უკვე დაცლილი, რაღაც აი ეს სიცელქეები რაც ქონდა, რაც ახასიათებდა, ეს სმა იყო თუ რაც იყო, მიდრეკილებები, აი ამ ყველაფრისგან ეს ადამიანი არ უკვე თავისუფალი და თქვენ შექრჩებათ აი ასეთი სუფთა სულის ადამიანი, დაწყნარებული, დამშვიდებული და ცოტა გაიგოისტებული საკუთარი თავის პატივისცემაზე გადასული. აი ნუ რაღაც აი ესეთი. აბა თქვენს მიმართ პატივისცემა მაინტერესებს ერთი, თქვენს მიმართ პატივისცემა მისგან. ყველა ქალს უნდა პატივისცემა ხო ესია? რა არის, ნახეთ, შეხედეთ. თქვენს მიმართ თქვენ ეხლავე უკვე იმსახურებთ მის პატივისცემას. აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი, ხალხო. თქვენ ხართ მისთვის ძალიან სასურველი ეხლა ამ ეტაპზე და ის თქვენგან არ გავა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ძალიან მნიშვნელოვანი ქალი მისთვის, ძალიან ძლიერი ქალი, დიპლომატი ქალი, ჭკვიანი ქალი. და აბა ნახოთ თქვენს გვერდით ეს პიროვნება როგორ ჩანს. კარგით, მესამესაც ამოვიღებ. თქვენს გვერდით ეს პიროვნება როგორ ჩანს? როგორც ფორტუნა, თქვენი ბედი. თქვენი ბედია. თქვენ მოიზიდავთ ამ ადამიანს მაგიური რაღაცა საშუალებებით და ეს მაგია არის თქვენშივე. ტელეპათია, ნათელხილვა, წინათგრძნობა. თქვენ შეგიძლიათ რომ მოიზიდოთ ეს ადამიანი. ეს ადამიანი თქვენი ბედია, ფორტუნა. ეს თქვენ ხართ. აქ თქვენ ხართ როგორც კვერთხების დედოფალი, აქ ჩანხართ როგორც მაგი. და აქ კი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება როგორც ფორტუნა, როგორც ბედი. აი ესეთი სიტუაცია. ძალიან გაგვეგზელდა საუბარი. რაღაცნაირად დამაინტერესდა ეს თემა. ვიღაცის ინფორმაცია წამოვიდა და მოითხოვდა ინფორმაცია, რომ რაღაც ბოლომდე უნდა მეთქვა აი ეს სათქმელი, რაც თქვი. მოგეთ, ასეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო. აი ეს სამი არკანი, მოდით ამას გაჩვენებთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის, ტაროს არხისთვის.
გამოიწერეთ ტაროს არხვისას არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციები. ეს თქვენთვის არის შემოკარგებო. მშვენიერი ინფორმაციები. Და აქვე შეგახსენებთ, ვისაც რა თქმა უნდა მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, თქვენსავე შეკითხვებზე პერსონალურად ვიდეოს არის საშუალებით ონლაინში, აი ასე, როგორც მე და თქვენ ვართ ახლა ეს. აი ესეთნაირად გაიშლება პერსონალურად ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით. თქვენ დასვავთ შეკითხვას და აი ეს იდება. დასტა თქვენს თვალწინ, ესე ავჩეხავთ კარგად თქვენს თვალწინ. მე ახლა გიხსნით როგორ წარიმართება პერსონალურად ტაროს გაშლა ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით. აი ესე დებთ დასტას თქვენს თვალწინ, თქვენ ეკითხებით, მე ვიღებ დასტას თქვენს თვალწინ და გაჩვენებთ. აი ესე გაჩვენებთ. შემდეგ ვშიფრავთ. ნახეთ რა კარგი რა არგანი ამოვიდა, ნახეთ. ბედნიერება. ჯვრის წერა. უზარმაზარ ბედნიერება ამოვიდა. დაუჯახების თემა. მოკლედ შემოკარგებო, აი ასეთნაირად 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ რამე მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ეს იცით, აი ეს არის მინიშნება, კიდევ დამატებითი მინიშნება, რომ ვისაც არ გაქვთ ჯვარი დაწერილი, დაიწერეთ აუცილებლად. ჯვარი დაიწერეთ აუცილებლად და თქვენი ურთიერთობა იქნება დაცული გარეშე მტრებისაგან უფრო მეტად, ვიდრე ახლა ხართ. აი ესე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის მადლი ქონოდეთ. შემოკარგებო. მომავალ შეხვედრამდე.